აზერბაიჯანელი ჟურნალისტის საქმე რა გზავნილებს შეიცავს ევროპარლამენტის რეზოლუცია საქართველოს ხელისუფლებისთვის. რუსული ჰუმანიტარული მისია საქართველოსა და სომხეთში, ქველმოქმედება თუ ახალი რუსული საფრთხე. ანტიკორუფციული საპროტესტო აქციები რუსეთში, ალექსეი ნავალნი, რეალური ოპოზიციური ლიდერი თუ სათამაშო პუტინის ხელში. დღეს განსაკუთრებულ თვალსაზრისში გიორგი რუხაძესთან ერთად. Როგორ ფიქრობთ, რეზოლუცია, რომელიც შემუშავდა, რომელიც მიიღო ევროპარლამენტმა აზერბაიჯანელ ჟურნალისტთან დაკავშირებით, როგორია ეს რეზოლუცია და რა გზავნილებს შეიცავს ის? რა თქმა უნდა, ეს რეზოლუცია ძირითადი ნაწილი რეზოლუციის აზერბაიჯანს ეხება, აზერბაიჯანის სახელმწიფოს, აზერბაიჯანში ადამიანების უფლებების უხეშდარღვევას, თუმცა არის 4 პუნქტი, რომელიც საქართველოს ეხება და საქართველოსთან მიმართებაში ბუნებრივია რეზოლუცია არის ძალიან მკაცრი. და ეს არის გზავნილი საქართველოს ხელისუფლებისთვის, რომ ის ბეწვის ხიდზე გადის ახლა. რეზოლუცია მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას, რომ გამოიძიოს ძალიან სწრაფად და კანონის შესაბამისად დაისაჯონ დამნაშავეები, ასევე ნათელი მოჰფინოს იმას, რამდენად უკავშირდება საქართველოს ოფიციალური სამსახურები აი ამ ინციდენტს და გააქარწყლოს ეს ეჭვები, იქიდან გამომდინარე, რომ თუ ამას საქართველოს ხელისუფლება ვერ გააკეთებს და თუ დარჩება ეჭვები, რომ საქართველოს ოფიციალური სტრუქტურები რაიმე ფორმით დაკავშირებული არიან ამ ყველაფერთან, ეს და აღნიშნულია სხვათა შორის რეზოლუციაში, რომ ეს არის დარღვევა ასოცირების ხელშეკრულების, რომელიც საქართველოს აქვს ევროკავშირთან და ეს ყველაფერი წინააღმდეგობაში მოდის ელემენტარულად იმ ღირებულებებთან, რაზეც არის დაფუძნებული, იმ ფუნდამენტურ ღირებულებებთან, რაზეც არის დაფუძნებული ევროკავშირი. ასე რომ ეს ძალიან სერიოზული საკითხია და საჭიროებს საქართველოს ხელისუფლების მხრიდან უსწრაფეს რეაგირებას. სხვა შემთხვევაში საქართველოს საერთაშორისო რეპუტაცია და საქართველოს იგივე ევროპული და ევროატლანტიკური მიმართულებით სვლა სერიოზულად დაზარალდება და ამაზე პასუხისმგებელი საქართველოს ხელისუფლება იქნება. რამდენად რეზონანსული შეიძლება იყოს ეს რეზოლუცია და რამდენად შეძლებს საქართველოს ხელისუფლება, თქვა, თავიდან აიცილოს, გასაგებია რომ ქვეყანას ზიანი უკვე მიადგა ამ საქმით, რამდენად შეძლებს რომ აიცილოს თავიდან რაღაცა უფრო მასშტაბური, თქვა, ესეთი ზიანი. გეთანხმებით, ზიანი უკვე მიადგა საქართველოს რეპუტაციას, სახელმწიფოებრიობას, მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, იმაზე იქნება დამოკიდებული ბევრი რამ, თუ როგორ უპასუხებს აი ამ გამოწვევას საქართველოს ხელისუფლება. ანუ ის წავა მეტ ზიანის მიღებაზე, თუ ნაკლები ზიანის მიღებაზე. ნაკლები ზიანის მიღება მან უნდა დაადასტუროს, რომ საქართველოს ხელისუფლება, ოფიციალური სტრუქტურები, სამართალდამცავი ორგანოები, სპეცსამსახურები ამ ყველაფერთან კავშირში არ არის. ამ ყველაფრის დადასტურება შესაძლებელია მაშინ, თუ ის დააკავებს იმ ადამიანებს, რომლებიც მიეხმარენ მუხტარლის გაუჩინარებაში თბილისის ცენტრიდან და რის შედეგადაც ავგან მუხტარლი აღმოჩნდა ბაქოს ციხეში. ანუ ყველა შემთხვევაში, იმ შემთხვევაშიც კი თუ ამას საქართველოს ხელისუფლება დაადასტურებს, მაინც მიიღებს ზარალს, იქიდან გამომდინარე, შემდეგ უკვე სასაზღვრო უწყებას მოუწევს ახსნა, როგორ მოხდა მუხტარლი აზერბაიჯანის ტერიტორიაზე და საქართველოს სამსახურმა რატო არ დააკავა. თუ კი ის, ასე ვთქვათ, ვერსია სწორია, რასაც აზერბაიჯანული მხარე ავრცელებს და ამბობს, რომ უკანონოდ გადაკვეთა მან საზღვარი რაღაც მწვანე ზოლში და კონტრაბანდის სახით ჯიბეში ჰქონდა 10,000 ევრო თუ როგორც იყო, ხო? თუ ეს ასე მოხდა, მაშინ ჯერ ის უნდა დაეკავებინა საქართველოს მხარეს, ხო? მარტივი ამბავია, საქართველოს მხრიდან გადაკვეთა, ხო? მან საზღვარი როგორც აზერბაიჯანული მხარე ამტკიცებს. მაშინ რატო არ დააკავა საქართველოს მხარე? აი ამის ახსნა მოუწევს და შემდეგ უკვე მოუწევს რეალურად, ანუ დარტყმის ქვეშ ყოფნა, რომ მას საზღვარი დაცული არ აქვს. ხო? და ესეც ასევე წინააღმდეგობაში მოდის რაღაცა დოზით ასოცირების ხელშეკრულებასთან, რითაც საქართველოს აღებული აქვს ვალდებულება საზღვრების დაცვის, ხო? არა მარტო ამით ბუნებრივია, მაგრამ აქაც პრობლემა იქნება. ასე რომ მეტი ზარალი, ნაკლები ზარალის პრინციპით საქართველოს ხელისუფლებას შეუძლია აირიდოს თავიდან მეტი ზიანი. ქვეყნის სახელმწიფოს თვის და ეს უნდა გააკეთოს, თორე ის ზიანი, რომელიც მიადგა და რომელიც კიდე მიადგება, როგორც არ უნდა განვითარდეს მოვლენები, რა თქმა უნდა საქართველოს ხელისუფლების პასუხისმგებლობა უკვე ამას ვერ გაექცევა. უფრო შორს არის წასული ეს რეზოლუცია და ლაპარაკია იმაზე, რომ საქართველოში გახშირებულია მომენტები, როდესაც
იმ აზერბაიჯანის იმ მოქალაქეებს, რომელთაც დევნა ემუქრებათ აზერბაიჯანში, საქართველოს აღარ უგრძელებს მათ ბინადრობის უფლებას და ევროპარლამენტის რეზოლუციის მიხედვით ესეც საგან გაშვა. ანუ რეზოლუცია არ შემოიფარგლება მხოლოდ ავღან მუხტარლის საქმით. ზოგადად ის აკრიტიკებს საქართველოს ხელისუფლებას იმ პოლიტიკასთან მიმართებაში, რომელსაც ის ატარებს აზერბაიჯანის იმ მოქალაქეებთან მიმართებაში, რომლებიც საქართველოს აფარებენ თავს, იქიდან გამომდინარე, რომ საკუთარი ქვეყანაში მათ ემუქრებათ ან დაჭერა, ან წამება, ან და ასე შემდეგ. კიდევ ერთი საკითხი, საქართველოში იმყოფებოდა სტუმრად ლიტვის საგარეო საქმეთა მინისტრი ლინკევიჩუსი, ლიტვა და ასევე ეს პოლიტიკური ფიგურა აქტიური მხარდამჭერია საქართველოსი. მან გააკეთა გარკვეული გზავნილები, გააკეთა გარკვეული განცხადებები. ეს იყო გზავნილები, როგორც ვთქვათ, მსოფლიო ლიდერების, ნატოს მისამართით, ასევე საქართველოს ხელისუფლების მისამართით. რომ შევაფასოთ ეს ვიზიტი და აი სწორედ ეს გზავნილები. რაც შეეხება ლინკევიჩუსის ვიზიტს, ბუნებრივია ეს პოზიტიური, კარგი რამ არის, იქიდან გამომდინარე, რომ ლიტვა საქართველოს ევროკავშირიდან ერთ-ერთი ყველაზე ასე ვთქვათ, ღიად მხარდამჭერი სახელმწიფოა და ეს გზავნილებშიც გამოიხატა. მისი განცხადებით საქართველოს იმსახურებს ნატოს წევრობას, მას ბევრი რამე აქვს გაკეთებული ამ გზაზე, მაგრამ ასევე საინტერესოა მისი გზავნილები ხელისუფლებისთვის და მე ხელისუფლების ადგილზე, ასე ვთქვათ, ლინკევიჩუსის გზავნილებს გავიხდიდი დღის წესრიგად, ხო? ის ამბობს, რომ საქართველოს ის საშინაო დავალება, რომელიც საქართველოს გასაკეთებელი აქვს, ეს ყველა შემთხვევაში გასაკეთებელი აქვს, რომ მან არ უნდა უყუროს პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ნატოს წევრი ქვეყნების, ხო? ის რომ საქართველოს სამწუხაროდ სრული დემოკრატია არ არის, ის რომ მედიის თავისუფლებასთან მიმართებაში და ხელისუფლების მხრიდან მასზე ზეგავლენასთან მიმართებაში კითხვის ნიშნები არსებობს, ეს უნდა გააქარწყლოს პირველ რიგში საქართველოს ხელისუფლებამ. ის რომ საქართველოს ტრადიციების და სხვადასხვა სწორედ და აი ამ სიტყვას ხმარობს ლინკევიჩუსი, რომ ქართული ტრადიციების საწინააღმდეგოა ის, როდესაც სტუმარი, რომელიც თბილისის ცენტრიდან უჩინარდება და რომელიღაც ქვეყნის, აზერბაიჯანის ციხეში ხვდება, ეს ქართულ სტუმართმოყვარეობას, ქართულ ტრადიციებს ეწინააღმდეგება. ლაპარაკი რომ აღარა გვაქვს სახელმწიფოებრიობაზე, ხო? ამაზეც ხაზი გაუსვა ლინკევიჩუსმა, ხო? ის ბუნებრივია, მან ასევე გზავნილი გააკეთა ევროკავშირის და ნატოს ლიდერების მიმართ და მან ხაზი გაუსვა საქართველოს წვლილს იგივე ოპერაციებში და ლინკევიჩუსზე ალბათ კიდევ უფრო პოზიტიური გზავნილი იყო გენერალი ბრედლავის განცხადებები, 4 ვარსკვლავიანი გენერალის, რომელიც არის ყოფილი მეთაური ნატოს ევროპული ნაწილის, როდესაც ის ამბობს, რომ საქართველოს ბევრად მეტი გააკეთა ალიანსისთვის, ვიდრე ზოგმა ალიანსის წევრმა ოპერაციებში მონაწილეობის თვალსაზრისით და იგივე ის ამბობს, რომ თუ კი ასე ვთქვათ, მეორე მეთაური საჭირო იქნებოდა, ხო, ამ შემთხვევაში მისიების ადგილას ამერიკელების შემდეგ ეს აუცილებლად იქნებოდა ქართველი. და ის რომ სამხედრო თვალსაზრისით საქართველოს წინ არის წასული და საქართველოს ბევრად მეტი მისცა ნატოს, ვიდრე ნატომ დაუბრუნა საქართველოს და ის მოუწოდებს პოლიტიკურ ხელმძღვანელობას, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღოს. ეს ძალიან კარგია, ბუნებრივია, ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ ბადებს ესეთ კითხვას, რომ თუ ყველაფერს კარგად ვაკეთებთ, მაშინ რატომ არ არის ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება? ამაზე უკვე ლინკევიჩუსი პასუხობს თავის გზავნილებში, სადაც ის ამბობს, რომ სხვათა შორის ლიტვა როდესაც ითხოვდა ნატოს წევრობას, ძალიან ირონიულად უყურებდნენ ამ ყველაფერს და იგივე ის დიდი მოთამაშეები, გერმანია, გაერთიანებული სამეფო და სხვები, ისინი ამბობდნენ, რომ ეს რეალურად შეუძლებელია და აქ არის სწორედ ლინკევიჩუსის გზავნილი მნიშვნელოვანი, რომ საქართველოს ხელისუფლებამ და ზოგადად ქართულმა საზოგადოებამ გაითვალისწინოს, რომ თავარია ჩვენ ვიცოდეთ რა გვინდა, საით მივდივართ და ნაკლებად ვუსმინოთ იმ განცხადებებს, იმ სკეპტიკურ განცხადებებს, რომლებიც ისმის და სხვათა შორის არაერთი. იმიტომ რომ სწორედ ასეთი სკეპტიკური განცხადებები ისმოდა ლიტვის, ლატვიის, ესტონეთის, ვიშეგრადის ქვეყნების და სხვა ნატოს ახალი წევრების მიმართ, როდესაც მათ განაცხადეს სურვილი ნატოში გაწევრიანების.
და სწორედ მათმა მიზანმიმართულობამ და მათი პოლიტიკის, მოდი ასე ვთქვათ, ძალამ და ეროვნულმა კონსენსუსმა აი ამ თემასთან მიმართებაში საბოლოო ჯამში გამოიწვია ის პოლიტიკური მზაობა, რომელიც მოგვიანებით დადგა და რომლის შედეგადაც ეს ქვეყნები ნატოს წევრები არიან. სწორედ აი ამ გზაზე უნდა იაროს საქართველო, მან საკუთარ პრობლემებს უნდა მიხედოს და უნდა ავიდეს ის ევროპული სახელმწიფოების დონეზე დემოკრატიის სხვა კრიტერიუმებით, ადამიანის უფლებების და ასე შემდეგ, რაც მართლა საქართველოს გასაკეთებელია, რაც შეეხება პოლიტიკურ მზაობას, ბუნებრივია უნდა იმუშაოს აი ამ პოლიტიკური მზაობის მოსამწიფებლად და როდის დადგება ეს პოლიტიკური მზაობა, ლინკევიჩუსმა ნამდვილად არ იცის, მაგრამ ეს არის სწორი გზა და სწორედ ეს უნდა გაითვალისწინოს საქართველოს როგორც ხელისუფლება, ასევე ოპოზიციამ და ზოგადად ქართულმა საზოგადოებამ. ასევე კარგი სიგნალი იყო, რომ ლინკევიჩუსი ჩავიდა ადმინისტრაციული ზოლისპირა სოფელში და მან იქვე გააკეთა გზავნილები საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის არაღიარებასთან მიმართებაში. რაც უფრო მეტი ევროკავშირის ჩვენი ესე აქტიური მხარდამჭერი ოფიციალური პირი ჩამოვა საქართველოში და ასეთ გზავნილებს გააჟღერებს, მით უკეთესი იქნება ქვეყნისთვის და უკეთესი იქნება ასე ვთქვათ საბრძოლო სულის შესანარჩუნებლად ქვეყანაში, იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს ნამდვილად ჭირდება ეს საბრძოლო სულის შენარჩუნება ევროინტეგრაციის მიმართულებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წინაღობაა აი ამ მიმართულებით და სწორედ ავგან მუხტარლის საქმე ერთ-ერთია ასეთი, სხვა დანარჩენზე არ ვლაპარაკობ. იგივე ანუ სამართალდამცავების მხრიდან ძალაუფლების გადაჭარბება, კითხვები სასამართლოსთან მიმართებაში, ან ბოლო ის განვითარება, რაც რეალურად ჩვენ ბოლო ერთი კვირის განმავლობაში უყურებთ რეპერების საქმე, ხო? რამაც ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი დასვა სასამართლოს დამოუკიდებლობის, სამართალდამცავი სტრუქტურების მოქმედების და ზოგადად პოლიტიკური დაკვეთის და აი პოლიტიკური გავლენების აი ამ სისტემაზე ეს ძალიან სერიოზულ კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს საქართველოს დემოკრატიულობას, ძალაუფლების გადანაწილებას და ზოგადად ევროპულ ღირებულებებისკენ სწრაფვას, იმიტომ რომ ეს არ არის ევროპული ღირებულება. თქვენ აღნიშნეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს გზავნილები, რომელიც ლინკევიჩუსის მხრიდან იყო გაკეთებული და განსაკუთრებით აი ამ ოკუპაციის ზოლში. მით უმეტეს, რომ სწორედ აი ამ დღეებში ოკუპირებული ცხინვალის ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ოკუპაციის ზოლში ქართულ სოფლებში ყველგან უნდა რუსულ ენაზე სწავლებაზე უნდა გადავიდნენ და ალბათ აი ამ პოლიტიკის გაგრძელება არის, რუსული ეგრეთ წოდებული რბილი ძალის გაგრძელება არის და შეიძლება ღია აგრესიისაც. ევგენი პრიმაკოვის განცხადება ის არის ჟურნალისტი, არ არის პოლიტიკური ფიგურა მართალია, მაგრამ ის არის ჟურნალისტი და რაც თორია საკმაოდ ისეთი გავლენიანი თავის დროზე რუსი პოლიტიკოსის შვილიშვილი და მან განაცხადა, რომ მათ აქვთ ესეთი ერთგვარი ეგრეთ წოდებული ჰუმანიტარული მისია, რომელიც თავის დროზე როგორც ის აღნიშნავს ავღანეთში დაიწყეს და ახლა აფართოებენ გეოგრაფიას და ეს ჰუმანიტარული მისია უნდა განხორციელდეს საქართველოსა და სომხეთში, რომ საქართველოსა და სომხეთს სჭირდება დახმარება, აქ სკოლები ყოფილა თურმე აღსადგენი, აღსაშენებელი, რამდენად საფრთხის შემცველია მსგავსი გზავნილები, მსგავსი განცხადება და როგორი უნდა იყოს ქართული მხარის რეაქცია ამაზე? როდესაც საუბარია ქართული ენის სწავლების შეზღუდვაზე და ეს ხდება სხვადასხვა არა მხოლოდ ცხინვალის რეგიონში, ეს უკვე დიდი ხანია მიმდინარეობს გალის რაიონში. აქ ბუნებრივია საქართველოს ხელისუფლებამ საერთაშორისო თანამეგობრობა უნდა ჩართოს მაქსიმალურად, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის ადამიანის უფლება. და შესაბამისად, სწორედ აი ამ კუთხით უნდა წაიყვანოს საქმე და მე დარწმუნებული ვარ, რომ რამდენიმე შრე აქვს ამ პრობლემას და ამ პრობლემის მოგვარება რაღაც ქვედა და საშუალო შრეზეა შესაძლებელი და აქედან გამომდინარე საერთაშორისო ჩართულობით უნდა მაქსიმალური წნეხი განახორციელოს იგივე დე ფაქტო არაღიარებულ ხელისუფლებებზე, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არ არის იმ რანგის საკითხი მათთვის, რომ აი ეს არ დათმო. ამიტომ აი ამის მიყრუება არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება. არ არის აუცილებელი აგრესიული პოლიტიკა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, საერთაშორისო ზეწოლით მიმაჩნია, რომ აი ამ პრობლემების მოგვარება შესაძლებელი იქნება. რაც შეეხება პრიმაკოვის, ასე ვთქვათ, ახალ იდეას, რომ საქართველოს დახმარება ჭირდება რუსეთისგან, ცირა, რა თქმა უნდა, ეს არის რუსეთის პროპაგანდისტული მანქანის გაგრძელება. ჩვეულებრივი, ახალ ეტაპზე გადადის ეს ყველაფერი. და რატომღაც
25 წელია რუსეთს არ გახსენებია, რომ როცა მართლა საქართველოს დახმარება ჭირდებოდა, მაშინ საქართველოს ნამდვილი მეგობრები ეხმარებოდნენ საქართველოს და რუსეთი ამ შემთხვევაში დაკავებული იყო იმით, რომ საქართველოსთვის ტერიტორიები წაერთმია, საქართველოს მოსახლეობა დაეხოცა და საქართველოს როგორც სახელმწიფოს მოსახლეობისთვის მის ენაზე სწავლის უფლება წაერთმია. ყველა შემთხვევა, ყველა მაქსიმალური რესურსით შეწინააღმდეგებოდა განვითარებაში. აი ეს არის, რასაც რუსეთი აკეთებს და ამ ხნის განმავლობაში ასე ეხმარებოდა საქართველოს. თუ მართლა რუს ხალხს უნდა დახმარება ქართველი ხალხის, მაშინ მათ ძალიან ელემენტარული რამე შეიძლება გააკეთონ, სულაც არ ჭირდება ტომრით რაღაც ქვილი და სკოლების შეკეთება, როგორც თითქოს პრიმაკოვი ლაპარაკობს, საქართველოს მარტივი რამე ჭირდება, რომ რუსულმა ჯარმა, საქართველოს შეიარაღებულმა ძალებმა საქართველოს ტერიტორია უნდა დატოვონ. აი ამით დაეხმარება ნამდვილად ის საქართველოს. რაც შეეხება პრიმაკოვის რიტორიკას, ეს მართლაც საგანგაშოა იქიდან გამომდინარე, რომ მისი, აი როგორც ის საუბრობს, საქართველოს არ შემდგარი სახელმწიფოა, ხო, იქ რაღაც ღარიბი სახელმწიფოა, სკოლები დანგრეულია, ადამიანებს საჭმელი ტომრით ჭირდება, თუმცა ამბობს, რომ აი ჩვენ ტომრებით კი არ დავარიგებ ფქვილს და რაღაცას, ანუ აი დანგრეულ სკოლებს აღვადგენთ. პირველი რომ რა თქმა უნდა საქართველოში ძალიან ბევრი პრობლემაა. საქართველოში ნამდვილად არის სიღარიბე, მაგრამ ქართული სკოლები რუსულ სკოლებზე უკეთეს მდგომარეობაშია ნამდვილად. თუ შენობებზე გვაქვს ლაპარაკი, ხო? და ასე ვთქვათ, ეს ელემენტარული ირონია, რომლის ამოცანაც არის, რომ საქართველოს მიაწეპოს, ასე ვთქვათ, რაღაც ბანანის რესპუბლიკის არ შემდგარი სახელმწიფოს შეგრძნებები შექმნას და მეორე რომ აი მიაწეპოს სომხეთს მაგალითად, ხო? რომ აზერბაიჯანს არ ჭირდება დახმარება და ის საქართველოს და სომხეთს ჭირდება დახმარება. იყო თუ არა ეს რაღაც პოლიტიკური გზავნილი შემცველი? პოლიტიკურია, იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოსა და სომხეთის ერთ სივრცეში გაყვანა არის ასევე სიგნალი, რომ როგორც ჩვენთვის, როგორც სომხეთია, ისე საქართველოა. რეალურად ყველა მიცის, რომ უდიდესი პატივისცემისა სომეხი მოსახლეობისადმი რეალურად სომხეთი ფაქტობრივად სახელმწიფო აღარ არის. ხო, ყველაფერს რუსეთი აკონტროლებს დაწყებული ბიზნესიდან დამთავრებული სტრატეგიული ობიექტებით და რუსული ჯარი დგას სომხეთში, ხო? ანუ აი ეს არის რეალურად რუსეთის სურვილი, რომ იგივე მოხდეს საქართველოში და იგივე მდგომარეობაში აღმოჩნდეს საქართველო და გზავნილება მე მესმის ახლა საგარეო საქმეთა სამინისტროს დამოკიდებულება, რომ ახლა პრიმაკოვი არ არის ოფიციალური პირი, მაგრამ სულაც არ არის ასე ვთქვათ რეაგირება, რომ მოახდინოს იგივე საგარეო უწყებამ ან სხვა უწყებებმა, ამისათვის საჭირო, რომ რუსეთის ოფიციალური პირები ავრცელებდნენ ამა თუ იმ ინფორმაციას. რა მნიშვნელობა აქვს? ეს საგანგაშო განცხადებებია და შეიძლება იმასაც უპასუხოს, არავინ არ უკრძალავს და არც ჩინმენდლები არ დაეკარგება. ახლა საქართველოს ხელისუფლების თუ გინდა პირველ პირებს რომ უპასუხონ ამ ყველაფერზე და თქვან, რომ იცით რა, ეს არის რუსეთის რაღაცა ასე ვთქვათ wishful thinking, რაღაცა იდეა ფიქსი, რომ საქართველოს წარმოაჩინოს როგორც რაღაც არ შემდგარ სახელმწიფოს და პირიქით თუ რუსეთს რამე დაჭირდება, მაგათ საქართველოს შეუძლია იქით დაეხმაროს რაღაცეებში და თუ რუსეთს დახმარება უნდა, მართლა იმაში დაეხმაროს, რაც საქართველოს უჭირს და საქართველოს მთავარი გაჭირვება არის ტერიტორიული მთლიანობა. და აქ სწორედ რუსეთის გამოა ეს ყველაფერი, რაც ხდება საქართველოში. დანარჩენ საქართველოს თვითონ მიხედავს და საქართველოს მეგობრები 25 წელია ეხმარებიან უკვე საქართველოს დამოუკიდებლობის დღიდან და რუსეთს თუ რამის გაკეთება უნდა და ამის შანსი ქონდა დიდი ხანი. ასე რომ ეს რუსული პროპაგანდის ნაწილია და როგორც საქართველოს უნდა ებრძოლოს რუსულ პროპაგანდას, ისევე უნდა გააგრძელოს ბრძოლა აი ამ რაღაცა ეგრეთ წოდებული ჰუმანიტარული დახმარების წინააღმდეგ და ეს გზავნილები უნდა გაანეიტრალოს. ამერიკის სენატმა რუსეთისთვის ახალი სანქციების დაწესებასთან დაკავშირებით წარმოადგინა ესე კანონპროექტი. თქვენ როგორ ფიქრობთ, ვთქვათ, აი რა მნიშვნელოვან დეტალს გამოყოფთ ამ კანონპროექტში, ესე იგი იქ ლაპარაკია იმაზე, რომ უკვე თუ ეს დამტკიცდება, მიიღებს ხმათა უმრავლესობას, ამ შემთხვევაში ამერიკის პრეზიდენტი ერთპიროვნულად უკვე სანქციებს ვერც დააწესებს, ვერც მოხსნის. რა გზავნილი იყო ეს, ვთქვათ, იგივე რუსეთისთვის და იგივე მსოფლიოსთვის მაგალითად? კონგრესში არის ორპარტიული მხარდაჭერა, აი რაც თქვენ თქვით, აი ამ კანონპროექტისადმი, რომელიც ასევე მეორე სხვა ნაწილიც აქვს, რომელიც ითვალისწინებს რუსეთისადმი
არა მხოლოდ სანქციების შენარჩუნებას, არამედ ახალი სანქციების დაწესებას, რასაც ეწინააღმდეგება სახელმწიფო დეპარტამენტი, ანუ ტილერსონი. აქ საინტერესოა შემდეგი, რომ პირველი რომ ეს ყველაფერი მზადდება რატომ? იმიტომ რომ იქვე აღნიშნულია იმ კანონპროექტში, რომ სანქციებს უზრდის ამერიკის შეერთებული შტატები რუსეთს 2016 წლის არჩევნებში სავარაუდო ჩარევის გამო, ყირიმის ანექსიის გამო და სირიაში, ასე ვთქვათ, შეტან დესტაბილიზაციის გამო. სამწუხაროდ აქ არ ფიგურირებს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, ოკუპაცია. მე მესმის, რომ უკვე კარგა ხანია ასეთ დოკუმენტებში საქართველოს აი ამ კონტექსტში არ ფიგურირებს, მაგრამ აი როდესაც საუბრობენ იმაზე, რომ აი საქართველოს გაქრა დასავლური პოლიტიკის დღის წესრიგიდან, სწორედ აი ამ მიმართულებით უნდა გამოჩნდეს საქართველოს კვლავ დასავლური პოლიტიკის დღის წესრიგში, რომ ის სანქციები, რომელიც რუსეთის წინააღმდეგ წესდება, ხო, აი ამის ნაწილი აუცილებლად უნდა იყოს საქართველოს. სწორედ ეს არის ჩემი აზრით სწორი პოლიტიკა, იგივე რუსეთის წინააღმდეგ, ასევე ეს არის დეოკუპაციის პოლიტიკის გაძლიერების სწორი მიმართულება. მე იმედი მაქვს, რომ საქართველოს ხელისუფლება ამაზე გასული 4 წელია, 5 წელი ამაზე არ უმუშავია, იმიტომ რომ მის პოლიტიკურ დოქტრინაში არ ჯდებოდა ეს, მაგრამ მე მგონი საკმარისი დრო გავიდა იმისათვის და ყველა მიხვდა იმას, რომ რუსეთი რბილი დამოკიდებულების გამო თავის პოლიტიკას არ ცვლის, შესაბამისად საქართველოს უნდა გააგრძელოს მაქსიმალურად ეფექტური ნაბიჯების გადადგმა, რომ საქართველოს ფიგურირებდეს რუსეთის წინააღმდეგ სანქციების კონტექსტში თუ სხვა კონტექსტში. რაც შეეხება იმას, რომ ეს ისიც აღსანიშნავია, რომ ამერიკის კონგრესში არის ორპარტიული ერთსულოვნება აი ამ მიმართულებით, ასევე ის, რომ კანონი შეიცვალოს და პრეზიდენტს არ ჰქონდეს ერთპიროვნულად დაწესება მოხსნა აი ამ ტიპის, ასე ვთქვათ, ბერკეტი გამოაცალონ ხელიდან, ეს მიანიშნებს კონგრესის უნდობლობაზე პრეზიდენტთან მიმართებაში. ანუ კონგრესის ხედვა საგარეო პოლიტიკურ ვექტორებზე და კონკრეტულად რუსეთთან მიმართებაში საგარეო პოლიტიკაზე და პრეზიდენტისა და სახელმწიფო დეპარტამენტის ხედვა უკვე განსხვავდება ერთმანეთისაგან. შეიძლება ფუნდამენტურად არ განსხვავდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კონგრესი ბევრად უფრო მკაცრია რუსეთთან მიმართებაში, ვიდრე პრეზიდენტი ტრამპი და მისი სახელმწიფო მდივანი. და იგივე დაანონსებული, მანამდე დაანონსებული პოლიტიკა, რითაც მოვიდა ტრამპი ხელისუფლებაში. და ეს ასევე ნიშნავს, ეს გზავნილები ტილერსონისგანაც ამოვიდა, როდესაც ის მან განაცხადა, რომ მთელი მსოფლიო ყველა რაღაცა, ასე ვთქვათ, ამერიკის შეერთებული შტატების მეგობარი თუ პარტნიორი ითხოვს რუსეთთან ურთიერთობების გაუმჯობესებას და კონგრესის აი ესეთი დამოკიდებულება მას შანსს არ უტოვებს აი ამ მიმართულებით მოძრაობისთვის. მოკლედ, ეს ყველაფერი ნიშნავს ერთს, რომ კონგრესი არ ენდობა იმ საგარეო პოლიტიკურ ვექტორს რუსეთთან მიმართებაში, რომელიც აქვს ტრამპს და ტილერსონს, მე და მეორე, რომ ტრამპის წინასაარჩევნო ხედვას რუსეთთან მიმართებაში ძალიან სერიოზული კითხვის ნიშანი აქვს, იქიდან გამომდინარე, რომ მას არ აქვს კონგრესის მხარდაჭერა. და რა თქმა უნდა, შეიძლება ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს ძალიან ბევრი უფლება აქვს, განსაკუთრებით საგარეო პოლიტიკის განსაზღვრაში, მაგრამ კონგრესის მხარდაჭერის გარეშე ის ამას ვერ გააკეთებს. ასევე ეს არის სიგნალი დანარჩენი მსოფლიოსთვის, რომ რუსულ-ამერიკული ურთიერთობების დათბობა და ესე ვთქვათ, ჭყალებში ვთქვათ, ჩახუტება ვერ მოხდება ესე მარტივად, ამისთვის რუსეთს მოუწევს თუ ეს მართლა უნდა, მან სერიოზული დათმობებზე წასვლა მოუწევს, რასაც ჯერჯერობით ვერ ვატყობთ, ხო, რუსულ პოლიტიკას. აქედან გამომდინარე, ეს პოზიტიურია ჩემი აზრით საქართველოსთვის. კარგია და კარგი გზავნილია. დათმობებზე როცა ლაპარაკობთ, თქვენ რუსეთის მხრიდან გულისხმობთ ალბათ როგორც საგარეო პოლიტიკაში, ასევე ქვეყნის შიგნით მიმდინარე პროცესებში. საინტერესოა ამის ფონზე, რა პროცესები მიდის თავად რუსეთში, იგივე ვთქვათ, საპროტესტო აქციები, კორუფციის წინააღმდეგ, პოლიტიკური სტაგნაციის, პოლიტიკური უძრაობის წინააღმდეგ, აი საპროტესტო ტალღა, რომელსაც სათავეში უდგას ნავალნი და რომელსაც დაიჭერს პუტინი, გამოუშვებს, აი ხლა ბოლო აქცია, მაგალითად, მან ფაქტობრივად ვერც მოახერხა ამ აქციაში მონაწილეობის მიღება, იგი წინასწარ დაიჭირეს. ერთ სიტყვით, თქვენ გესახებათ თუ არა, რომ ნავალნი არის, თქვათ, რეალური მოწინააღმდეგე პუტინის და თქვენ როგორ ხედავთ, თქვათ, რუსეთში მოვლენათა განვითარებას?
იცით რა, საინტერესოდ ვითარდება მოვლენები ნამდვილად რუსეთში და ეს გამოსვლები კორუფციის წინააღმდეგ, ანუ არის ჩემი აზრით ის მუხტის შემცველი, რომელიც შეიძლება ნებისმიერ დროს აფეთქდეს, იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ ხელისუფლება აღიარებს, რომ კორუფცია ეს არის ის პრობლემა, რომელსაც მან ვერაფერი ვერ მოუხერხა და ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მეტად აწუხებს ეს რუსეთის მოსახლეობას, ანუ ოპოზიციის მხრიდან სწორია აი ამ თემის ამოწევა და კაპიტალიზაცია. ბუნებრივია, პუტინი ცდილობს, რომ ეს ყველაფერი თავის ასე ვთქვათ, სასარგებლოდ გამოიყენოს და ნავალნისგან შექმნას კონტროლირებადი ოპოზიციური ფიგურა. იმ შემთხვევაშიც კი, თუ კი ის მას ვერ გააკონტროლებს პირდაპირ, მთავარია, რომ შექმნას შეგრძნება პერცეფცია საზოგადოებაში, რომ აი ნავალნი არის ასე ვთქვათ, კონტროლირებადი ოპოზიცია. რატომ? ჯერ ერთი რომ მას ძალა არ აქვს და პუტინს როცა უნდა დაიჭეროს, როცა უნდა გამოუშვებს, როცა უნდა ამას უზავს, როცა უნდა იმას უზავს, ამას სპეციალურად აკეთებს ბუნებრივია პუტინის ხელისუფლება, რომ აჩვენოს საზოგადოებას, რომ კლავაც ის აკონტროლებს ყველაფერს. ასევე თუ დააკვირდით, ბევრ ქალაქში გაიმართა ეს კორუფციის წინააღმდეგ მარშები, იქაც მათ ასე ვთქვათ დააპატიმრეს რიგი მოქალაქეების, ანუ ის ლიდერები, რომლებიც იქ ასე ვთქვათ სათავეში ედგნენ აი ამ მიმართულებას, ამითაც მან სიგნალი მისცა საზოგადოებას, რომ მას თუნდა 100 კაცს დაიჭერს და თუნდა ყველას დაიჭერს, რომელიც გამოვა იქ. რა თქმა უნდა, ეს გასაგებია, ეს თამაში, ანუ არის დიქტატორის, ეს არის დიქტატორის თამაში, რომელსაც უნდა რომ ყავდეს მოწინააღმდეგე. და რომელსაც ნებისმიერ დროს დაამარცხებს. ასე თამაშობდნენ ყოველთვის დიქტატორები, მანამ სანამ საზოგადოებრივი მუხტი ხდება ისეთი, რომ რაღაცა კონკრეტული მცირე თუ მსხვილი მიზეზის გამო ეს მუხტი ხდება ტალღა და ეს გამოსვლები გამოდის კონტროლიდან. არც ერთ დიქტატორს არ ეგონა, რომ როდისღაც გაექცეოდა ხელიდან ასე ვთქვათ ეს მუხტი და ის კონტროლირებადი ოპოზიცია გახდებოდა მე რეალური ოპოზიცია. მე ანუ ნავალნი არის ოპოზიციური ლიდერი, იმიტომ რომ ის რეალურად რუსულ პოლიტიკურ არენაზე არის ერთადერთი ყველაზე გამორჩეული ოპოზიციური პოლიტიკური ლიდერი, ხო? სხვა ადამიანები ან დახოცეს, ან გაურკვეველ ვითარებაში დაიღუპნენ, ან რუსეთის ფარგლებს გარეთ არიან გაქცეულები, ან მიწისქვეშეთში არიან. რეალურად სხვა სერიოზული ოპოზიციული ძალა არ არსებობს, ხო? ასე რომ ნავალნის რა თქმა უნდა აქვს შანსი, რამდენად ეყოფა მას, ასე ვთქვათ, ერთის მხრივ გამბედაობა და მეორეს მხრივ მოთმინება, რომ გრძელვადიანი თვალსაზრისით ითამაშოს პოლიტიკური თამაში და დაელოდოს იმ მომენტს, როდესაც პუტინს ხელიდან გაექცევა რაღაც მომენტში აი ეს კონტროლი. და სწორედ ასე ხდება ხოლმე შემდეგ უკვე ასე ვთქვათ დიქტატურის დამხობა, ხო და ახალი ხელისუფლების მოსვლა. ასევე ეს უნდა იყოს გზავნილი დასავლეთისთვის, რომელმაც რაღაც პერიოდში ერთგვარი ინვესტიცია გააკეთა რუსულ პოლიტიკაში, მაგრამ შემდეგ უკვე შეჩერდა. ბოლო 7 წელია თუ არ ვცდები, დასავლეთი უკვე აღარ ცდილობს რუსეთის დემოკრატიულ მოძრაობაში. ხო, ლიდერების ასე ვთქვათ დახმარებას მათთვის ასე ვთქვათ, შესაძლებლობების შექმნას იგივე რუსეთის ფარგლებს გარეთ, რომ ასე ვთქვათ, მოიპოვონ პოლიტიკური გამოცდილება და შემდეგ უკვე ამ გამოცდილებით დაბრუნდნენ რუსეთში, ან იგივე რუსეთში დემოკრატიულ პროცესში ინვესტიცია აღარ ხორციელდება, ხო? თუ ვინმე ელოდება იმას, რომ პუტინი თვითონ იტყვის, რომ აი ბატონო მობრძანდით დემოკრატიულ ანუ ლიდერებს, ოპოზიციურ ლიდერებს მისცემს იმის საშუალებას, რომ ისინი განვითარდნენ პოლიტიკურად, ეს არასდროს არ დადგება და ეს ყოველთვის ჭიდილია და ამ ჭიდილში დასავლეთმა რესურსი უნდა დახარჯოს.